მე ვარ ციცო თადუმაძე 61 წლის. დღეს გავიკეთე მედელფას კლინიკაში ფაიზერის პირველი დოზა. ვაქცინა არის ერთადერთი გზა პანდემიის დასასრულის. მე პირადად მქონდა კოვიდი და რთულად გადავიტანე ჩემი შვილის მეგობარის სამწუხაროდ კოვიდმა იცხვეპლა და მძარავს ის საგანგაშო მონაცემები, რაც ყველადღიურად ვრცელდება. იმ დღიდან სრულდა ვაქცინაცია, რაც ინფორმაცია გავრცელდა მისი არსებობის შესახებ, მაგრამ ჩემი ასაკისთვის ხელმისაწვდომი არ იყო და კოვიდიც დამემართა. დღეს გავიკეთე ვაქცინა, არანაირი დისკომფორტი არ მქონია, თავს ვგრძნობ ძალიან კარგად და იმედიანად ვარ. მინდა რომ სხვებმაც მომბაძოს, რადგან დავიცვათ ჩვენი შვილები, შვილიშვილები და მოხუცები. ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ.